6,000 სავენტილაციო და გამამაგრებელ სამუშაოებზე პირადი ჰიგიენის საშუალებებზე იგივე 6 თვეში 19,920 ლარი დახარჯულა. არ ვიცი რას ნიშნავს ეს პირადი ჰიგიენის საშუალებები. მე მაინც ტუალეტის ქაღალდი და ხელის საპონი მგონია, რომელიც 12 საათის შემდეგ არც ერთ ტუალეტში აღარ არის ხოლმე და ამდენს რას მოიხმარს ეს საზმაო ვერ გავიგე. ხო და ამხელა ხარჯები თუ არის გაწეული მხოლოდ გასული წლის 6 თვეში ტექნიკაზე, კომპიუტერებზე, ტუალეტის ქაღალდებზე და ვენტილაციაზე საჯანდაბაში ეს ყველაფერი და ვინ იყო პასუხისმგებელი ამ ხარჯების ეფექტურ ხარჯვაზე და ახლა ამ ბორდმა და იმ მონიტორინგის საბჭომ უნდა მიიღოს კომპეტენტური გადაწყვეტილება მორიგი კარმუშკების გაპრავების შესახებ და PS-ი არ გეგონოთ ახლა ვწერ ამას უკვე წლებია ამაზე ვწერ მაგრამ რად გინდა ეს ჟურნალისტ ლელა კურდღელაშვილის Facebook სტატუსია. ტელევიზიის ირგვლივ ნებათაღელვამ უკვე ქუჩაში გადაინაცვლა. სად არის გამოსავალი და როგორ უნდა გააგრძელოს მუშაობა ხალხის ფულით დაფინანსებულმა ტელევიზიამ. გადაცემის სტუმრები არიან ჟურნალისტი ლელა კურდღელაშვილი და საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორის მრჩეველი ნოდარ ჭიჭინაძე. მოგესალმებით ბატონო ნოდარ, ქალბატონო ლელა. რამ გადაგაწყვეტინა ამ სტატუსის დაწერა? რა ხდება ტელევიზიაში აი ისეთი რომ ეს სტატუსი დაწერა განსაკუთრებული არ წერია დღესაც დავდე კიდევ სხვა 300,000 ავტომობილების პარკზე არის 2015 წელს ეს არის IDFIS საერთაშორისო გამჭვირვალობის შუალედური მონიტორინგის კვლევიდან ამონაწერი რომელიც ჯერ კიდევ ოქტომბერში გამოქვეყნდა და რატომღაც ერთ-ერთი პუნქტი ამოვიღე მე იქიდან და რატომღაც მიიჩქმალა მესმის რომ ხა წინა საარჩევნო პერიოდი იყო თუმცა ის აქცენტები რაც იმ კვლევაში იყო დასმული აბსოლუტურად სწორი იყო იმ მონიტორინგში რაც იყო დასმული არა მარტო ფინანსებთან დაკავშირებით კითხვები ეხლა აქ ესე დავსვი ამოვიღე კითხვები მე პირადად ძალიან დიდი ხანია უბრალოდ 2013 წელს მივბრუნდი ტელევიზიაში თუმცა 2004 წლამდე ბევრი კითხვა მქონდა მაშინდელ ხელმძღვანელობასთან ის არ იყო იურიდიული სტატუსი საზოგადოებრივი მაუწყებელი სახელმწიფო კორპორაცია იყო კითხვები ყოველთვის მაქვს ამ ფინანსურ ამბებთან დაკავშირებით მე გუშინაც აღმოჩნდა ერთ-ერთ ეთერში ჯერ კიდე შარშან წერდი ერთ-ერთ პროექტთან დაკავშირებით რომ ამაში ამდენი არ გინდათ ეს იქნება არაეფექტური ხარჯი მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში იმით დამთავრდა რომ იმ პროექტს ჩამომაცილეს ის პროექტი მაინც წავიდა ბოლოს აღმოჩნდა რომ არაეფექტური ხარჯი იყო თუმცა აუდიტის სამსახურმა მოდით ვიყავ სამართლიანები ვერ აღმოაჩინა ვერანაირი ფინანსური დარღვევები სამსახური რასაც მე იქ დოკუმენტაციას ვნახულობ საბოლოო ჯამში ასე ეს ჩვეულებრივ ჯებების გვერდზეც არის ეს დეტალურად გამოქვეყნებული და რომ კი ბატონო ეს წავიდა ამაში ეს ხარჯები ის წავიდა ამაში ნუ დამტკიცდა იქიდან ალბათ მოვიდა ეს დოკუმენტაცია ზედნადები ისინი რომ ჩატარდა ყველაფერი წესრიგში იქ წავიდა ეს არის ხარჯები აუდიტმა დაადგინა რომ ეს ხარჯი სწორია ბალანსი დასვა მაგრამ კითხვა სხვა რამეა ეფექტური იყო ეს ხარჯები ეფექტური იყო მენეჯმენტი მე ამ კითხვას იმიტომ ვსვამქობ 2015 წელსაც ოქტომბერში ჩვენ რომ მივედით კიდე ერთი მორიგი რეფორმა დაიწყო ამ მორიგი რეფორმის შედეგად ერთი წელი გავიდა და მაშინაც ამ კითხვებს ავეცით რომ არაკომპეტენტურად იყო დაგეგმილი და მე პირადად ნათქვამიც მაქვს ეს ყველაფერი და ეს არის არაკომპეტენტური გადაწყვეტილება რომელიც შედეგს ვერ დასვავდა მივიღებთ კიდე ერთი 45 მილიონს სადღაც ტრუბაში გაშვებულს კიდევ ამას მივიღებთ ეხლაც არის მოსაზრება და მე პირადად ნამდვილად მაქვს მოსაზრება რომ აქცენტები რომელიც წარმოდგენილია იწვევს იმას რომ ეს არ არის გააზრებული და ნამდვილად არ მინდა კიდე ერთი მორიგი რეფორმის მსხვერპლი გავხდე იმიტომ რომ ამ ქვეყანაში სულ რეფორმების მსხვერპლი ვართ მე მგონი თქვენს დამეთანხმებით და ყველა ყოველთვის მწვავეაო ამ რეფორმა მწვავეა მაგრამ რეფორმა ეხლა მე მამარდაშვილს ერთი ფანტასტიკური ფრაზა აქვს ჯოჯოხეთი იცით რა არის ჯოჯოხეთი ის არის საიდანაც გამოცდილებას ვერ გამოიტან ჩვენ 25 წელი ამ ჯოჯოხეთს უყურებთ ჩვენ ვაკეთებთ რეფორმებს ვაკეთებთ გარდაქმნებს და გამოცდილების მაგივრად დაგვჭირდა გაღატაკებული ქვეყანა უწყობელი სტრუქტურები და საერთოდ საით მივდივართ მე შვილს ვერ ვეუბნები თქვენ თუ ეუბნებით ძალიან კაი მე ნამდვილად არ მაქვს პასუხი ან მე რას გადავაყოლე ჩემი ცხოვრება და საქმიანობა ან რისთვის შევიძინე პროფესია ან შემდეგ რა იქნება ამიტომ ეხლა უბრალოდ მართლა ღირსების საქმეა ის რომ კიდევ ერთი არასწორი მიმართულებით წავიდეს რეფორმა მე ეს ნიშნავს რომ ნუ კაი ბატონო დავიხურავ ქუც რა თქმა უნდა საჭმლის ფულს ვიშოვი 10 წელი არ ვიყავი მაგ ტელევიზიაში და კიდე არ ვიქნები და კიდე ვიშოვი არა მაქვს მაგისი პრობლემა მაგრამ რა ქვია ამისთანა ცხოვრებას მე აზრს ვერ ვხედავ ამიტომ მაგა გადამაწყვეტინა მეტი არაფერი ბატონო ნოდარ არაკომპეტენტური
რეფორმის აზრს ვერ ვხედავ, აი ველამ თქვა ამ წუთას. თქვენი პოზიცია როგორია? აქვს თუ არა აზრი იმ რეფორმებს, რომელიც დღეს უნდა დაიწყონ, ჯერ არ დაწყებულა ახალმა მენეჯმენტმა, ახალმა ხელმძღვანელებმა. 15%-იანი ყურებადობა უნდა აწიონ და ასე შემდეგ 3 წლის განმავლობაში. ეს არის თავარი ერთ-ერთი მესეჯი. თქვენი პოზიცია რა სიტყვით? მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ ამ თემით ინტერესდებით და მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო ფართო დისკუსია და სხვადასხვა პლატფორმაზე გამართება დისკუსია ძალიან წაადგება ეს საზოგადოებრივი. ეს ჩვენი ყველას ტელევიზია, საზოგადოებრივი მაუწყებელი. არა მარტო ასე ვთქვათ, რაღაც პატრიოტული მოტივით, სულთა ფინანსურად თითოეულ გადამხდელს, გადასახადეს აქვს ლეგიტიმური უფლება იცოდეს სად რაში იხარჯება, რაში იხარჯებოდა, ან მომავალში რაში დაიხარჯება. ხო, ჩვენ არაერთი ციფრი გამოვიტანეთ სააშკარაოზე, იმაზე მძიმედაც არის მდგომარეობა და უშუალოდ თქვენ წაიკითხეთ ხომ გალოტონი ლელა სტატუსი და ასევე სხვადასხვა ფაქტები, მაგრამ ძალიან მძიმე მდგომარეობა აქ არ არის მარტო საუბარი არაეფექტიან ხარჯვაზე, აქ არის საუბრები არამიზნობრივ ხარჯვაზეც. ეს უკვე კრიმინალის სფეროა, მაგით აღწავე. კი, ანუ მაგას გულისხმობ, რომ კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობა მაუწყებელში ვიდრე დაუშვათ ამას ერთი გადაცემა კი არ შეიძლება 10 გადაცემა არ ეყოს და რამდენიმე სტრუქტურის გამოძიება დაჭირდეს თუ რეალურად რა ხდებოდა წლების განმავლობაში და დამეწონოთ რომ ძალიან იმ ინფორმაციაზე დაყნობით რაც ჩვენ მოვიპოვეთ და რაც ეხება არა 10 წელს არამედ 1 წელს და იმ 1 წელიწადშიც კი იმდენი დარღვევაა რომ აქ თავისუფლად შეიძლება ვისაუბროთ სამართალდამცავი და ასე ვთქვათ ძალოვანი უწყებების დაინტერესებაზე რომ იქნეს გამოძიებული და პასუხისმგებლობის საკითხი. ბატონო, სულ არის ამაზე საუბარი, რაც თავი მახსოვს საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით, ფინანსური დარღვევები და ასე შემდეგ. ჯერ დასჯილი არასდროს არავინ უნახავს ამ თემაზე. თუმცა აი დღესაც კი გრძელდება თქვენს ამბობთ რომ 1 წლის განმავლობაში თუნდაცო. რა მე არ ვიძახ ბოლო ეს არის ეს დარღვევები სინამდვილეში და უბრალოდ რაღაცა მითებია. კონკრეტულად ვიტყვით რომელ წელზეა საუბარი, კონკრეტულ სახელებს და გვარებს ვიტყვით, ვინ, რამდენ ათასიან და აი არ ვიცი, განვითარებულ ქვეყნებშიც კი რომ შეშურდებათ ისეთ ხელფასებზეა საუბარი, არამიზნობრივ და უსაბუთებელ ხარჯებზე აქ არის, არ ვიცი, ძალიან ისეთ თემებია, რომ შეიძლება გაგიკვირდეთ და არც კი დაიჯეროთ და თუმცა თუ ავიღეთ იმ ციფრს 400 მილიონს, რაც ბოლო 10 წელიწადში დაიხარჯა, შეიძლება დიდი ნაწილი აქ არ არის, დაუშვათ არაკანონიერი ხარჯვა, არაეფექტიანი ხარჯვა, რაზეც ისაუბრა კიდეც გალბატონმა ლევამ, არის ძალიან დიდი ნაწილი. აქ არის საუბარი შტატების გაბერვაზე, მე მგონი არავინ წინააღმდეგი არა და ყველა თანხმდება, რომ ოპტიმიზაციაა საჭირო და ძალიან ბევრი თანამშრომელია დღეს საზოგადოებრივ მაუწყებელში არავინ კამათობს იმაზე, რომ შენობა ძალიან ავარიულია, არავინ კამათობს იმაზე, რომ ტექნიკა ავარიულია, ანუ ყველა მიმართულებით და ვერ ნახავ თქვენ მიმართულებას, სადაც შეატყობთ, რომ რაღაც აქ რაღაც დახარჯულა და რაღაც შედეგი მიღებულა. ანუ პრაქტიკულად ეს 410 მილიონი გადაიყარა წყალში და ეს მექანიზმი დიდწილად დღემდე მუშაობს და რეფორმის მიზანი არის რომ შემოტრიალდეს სწორედ ეს სიტუაცია და არაეფექტიანი ხარჯვა გახდეს ეფექტიანი, რომ შემდგომ 10 წელიწადში ვიღაცა მართლაც რომ 11 თვე ამაზე არის ახლა საუბარი, რომ ადამიანებს უნდა ცოტა ხანი უნდა შეაჩერონ მუშაობა საზოგადოებრივ მაუწყებლის. როგორ ფიქრობთ, აი ეს ადამიანები თუ კი არიან პროფესიონალები, დაიცდიან ისინი, დაუცდიან სანამ მენეჯმენტი ისევ მათ დააბრუნებს. პირველად მოვისმინე ხომ არ გააკარგავს საზოგადოებრივი მაუწყებელი პროფესიონალ ძალიან კარგი კითხვაა და პირველად მოვისმინე სწორედ ამ კონტექსტში. აი ლელა მოიცდის მაგალითად სულ დახტენ რომ აი თქვენ რაღაც ხალხს ხრით, უშვებთ, ტოვებთ, უსამსახუროთ და პირველად დაისვა. ნუ ყოველ შემთხვევაში მე პირველად მოვისმინე, როდესაც პროფესიონალიზმზე კეთდება აქცენტი და აი ეს პროფესიონალი ხალხი არათუ ჩვენ გვეხვეწოს რომ აი სამსახური რამდენიმე დაგელოდა, არამედ პირიქით არიან იქ კადრები, რომელსაც იქით შეეხვეწებიან სხვა
უწყებები და სხვა კომპანიები ასე ვთქვათ სამსახურს და სწორედ ძალიან დიდი და ასე ვთქვათ პროფესიონალური გუნდის შენარჩუნებაზეა გაკეთებული მთავარი აქცენტი მათთვის ღირსეული პირობების ეს პროფესიონალური გუნდი თუ კი ხელფას არ გადაუხდით 11 თვის განმავლობაში აქ არ არის საუბარი რომ ყველა წავა დაიცდის რაღაც პერიოდი და ყველა და რაღაც ნაწილი შემდგომ დაბრუნება ჩვენ ვიცით რომ საინფორმაციო სამსახური რჩება და ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ მხოლოდ მოამბის ფორმატი და დაუშვათ ფორმატის მოდერნიზებაზეა საუბარი რომ სხვა ისეთი მიმართულებების დაემატოს რომ ის ხალხი ვინც დღეს მართლაც ძალიან დიდ გმირობას ჩადის და იმ პირობების გათვალისწინებით რაც დღეს არის ბევრმა რატომღაც ჩამომართვა რომ ეს შეურაცხყოფას ვაყენեն პირიქით ეს მათი დიდი ღირსების მანიშნებელია რომ ასეთ პირობებში თანახმარიან რომ დარჩნენ და იმუშაონ და თავისი წვლილი შეიტანონ მაუწყებლის განვითარებაში. აი ლელამ რა უნდა გააკეთოს, რომელიც მუშაობს წლების განმავლობაშია საზოგადოებრივ მაუწყებელში, წარმატებული ჟურნალისტია, ლელას იცნობს. კი ბატონო, მაყურებელი. რა უნდა გააკეთოს ლელამ? მოდი ასე ვთქვათ გარდა იმისა რომ ჟურნალისტია ვალდებულებებიც აქვს იმ სამწუხარო რეალობის გათვალისწინებით რაც დღეს რა რეალობაც არის მაუწყებელში რაც ჩამოთვალე კიდეს ტექნიკის მიმართულებით არქივის მიმართულებით შენობის მიმართულებით ამას რაღაცნაირად ჭირდება გადაჭრა და შემოტრიალება ანუ ამისთვის ფინანსები აი მაგეთკენ მივდივარ რომ საჭიროა ფინანსები არის დაუშვათ 2017 წლის ბიუჯეტი ხო სახელმწიფოსგან დაახლოებით 40 მილიონი ლარის დაფინანსება და რაღაც ნაწილი კერძო შემოსავლები რაც მაუწყებელს გააჩნია ხო ანუ ეს თანხა უნდა ვამყოფინოთ ყველაფერს ხო ანუ თქვენს გააქვთ ანაზღაურება და შეიძლება ალბათ დიდი ალბათობით თქვენი სურვილები უფრო მეტია ვიდრე თქვენი ანაზღაურება და რაღაც პრიორიტეტების მიხედვით ალაგებთ და თუ რემონტი გჭირდებათ და გარდაუვალია რემონტს აკეთებთ თუ არ ვიცი სხვა მიმართულებით განათლების მიმართულება იქნება თუ ასე შემდეგ გჭირდება თუ და უფრო მეტად მნიშვნელოვანია იქეთკენ გადაისვრით ამ თანხებს ასე ვთქვათ ანუ დღეს არის მწვავე ინფრასტრუქტურული ტექნიკური პრობლემები რასაც ჭირდება გადაჭრა რასაც ჭირდება ფინანსები და ეს ფინანსები უნდა შენობაზე და ტექნიკაზე წინ ადამიანები არ დგანან კი თუმცა ჩვენ ხო ვერ უგულებელყოფთ ამ ფაქტორს ანუ შენობის და ტექნიკის გარეშე არის ტელევიზიაში ვხედავთ და წარმოგიდგენიათ რომ ეთერში ანუ უნდა დაიხუროს ეს ტელევიზია და ჯერ განახლდეს ტექნიკა განახლდეს შენობა აშენდეს და შემდეგ ადამიანები დააბრუნონ პრაქტიკულად ტელევიზია და პარალელურად ატესტაცია უნდა ჩაუტარდეს კი ბატონო დღეს ტელევიზია პრაქტიკულად კრედიტი რო აიღო ტელევიზიას ხომ არ ჯობდა ამას შემთხვევაში კრედიტები ქონდა ძალიან ბევრი აღებული ტელევიზიას და სწორედ მის გადახდაზე კი თუმცა არ ვიცი ხა რომელი საფინანსო ეხა იმ ქონებით რაც ტელევიზიას გააჩნია ჯერ კიდევ შეიძლება დაუშვათ რაღაც საკრედიტო რესურსის მოზიდვა უზრუნველყოფაში თუ ჩაიდება რა თქმა უნდა მაგრამ აი დაუშვათ მიდიხარ ან დონორთან ან საფინანსო ორგანიზაციასთან და ის სვამს კითხვა შენ რას აკეთებ იმისთვის რომ გადარჩი აი მოდიხარ ჩემთან სესხის ასაღებად კი გასაგებია ეს რისკებს აზღვევს და თუ ვერ გადაიხდი ამ სესხს დაუშვათ უზრუნველყოფას გაყიდის ხო რეალიზებას მოახდენს მაგრამ სესხის იმედად ხო არ უნდა იყო ანუ ეს მექანიზმი არ არის ჯანსაღი და დღეს რა პრინციპებით და რა ბიუჯეტითაც არსებობს საზოგადოებრივი მაუწყებელი თავისთავად არის არაჯანსაღი და ეს სიტუაცია დაუშვათ არის ჯანსაღი ბატონო ჯანსაღი არის ის რომ ბიუჯეტი ანუ ჯანსაღი ის არის რომ ადამიანები გაუშვათ სახლში შენობა გაამაგრო ლელა დაგარწმუნოთ ბატონო მანადარმა არის ეს ჯანსაღი რომ სწორედ ეს რეფორმის დეტალები ვერ მარწმუნებს იმაში რომ ეს იქნება შედეგიანი რეფორმა და რადგანაც სხვა დროსაც არაერთხელ მიუთითებდით ვინც რეფორმას იწყებდა რომ აი აქ არასწორად კეთდება ეს მე დღეს დამიკავშირდე სხვა თანამშრომლების მე ნამდვილად არ მეშლება ხა ტელევიზიაში 25 წელია მედიაში ვარ საგაზეთო რუბრიკებიდან დაწყებული და საგაზეთო ჟურნალისტიკიდან დაწყებული გინდა სააგენტოს დაფუძნება გინდა რადიო პროგრამები გინდა ტელევიზია საკუთარი დაფინანსებების მომიპოვებია მათ შორის გრანტების სახით კერძო დამკვეთებიდანაც მომიპოვებია და ეს არ მიჭირს და არც ხოლ გამიჭირდება მე ამიტომ ვიცახი და სხვა მიმართულებებში მუშაობა მაგრამ და ამას რატომ ამბობ? ამას იმიტომ ამბობ, რომ არაერთი პროფესიონალთა გუნდის შემიქმნია, ეხლაც გუნდი, რომელიც მე მივიყვანე ტელევიზიაში, იციან, რომ ღირებული გუნდია და
ამიტომ ვარჩევ ერთმანეთისაგან პროფესიონალს და არაპროფესიონალს. დამიკავშირდნენ ადამიანები, რომლებსაც ძალიან არგუმენტირებული შენიშვნები გამოთქვეს. მე უბრალოდ რატომ ვამბობ? ის რომ წარმოადგინეთ გეგმა, მე მესმის, კი, ძალიან კეთილშობილური მიზანია, რომ გვინდა გქონდეს ტელევიზია და მეც დავწერე არაერთხელ ჩვენ სხვა მოწოდებები ნამდვილად არ გქონია, მაგრამ მიზანი ყოველთვის არ ამართლებს საშუალებებს და ეს საშუალებები ყოველთვის ძალიან მძიმე იყო ხოლმე ჩვენს რეფორმებს ყოველთვის ეწირებოდა ის, რაც არის ყველაზე ძვირფასი. ნოდარ, შენ კარგად იცი პროფესიონალის გაზრდას რამხელა რესურსის ჩადება უნდა. ტელევიზიაში პროფესიონალი ასე ადვილად არ ყალიბდება. ეს ითვალისწინებს უამრავ თვისებებით. მე შარშა რომ დამიბარ, შარშაძე, ბასაჯანიკაშვილმა და ბორდმა და სამხატვრო საბჭო თუ რა ვიცი რა ერქვა მათ ყოველწელს სახელს იცვლიან ხოლმე და რომ ითქვეს რომ რიჩარდ კვესტი მინდა პირველი რაც კითხვა დავუშვი, საიდან გაგიკეთოთ მე ახლა რიჩარდ კვესტის და CNN-ის ეკონომიკა, როცა ხან ჩართვის აპარატი მიფეთქდება და კამერა ვერ გიყიდიათ, ტექნიკაზე გავაკეთე აქცენტი და მეორეც, რიჩარდ კვესტისნაირი ჟურნალისტი არ იზრდება ერთ დღეში. ის ჟურნალისტი წლობით იზრდება და მე აქ ყოველწელს რო ჟურნალისტებს მიშვებთ და ასე ლაპად კითხეთ მეთქი, როგორ გაგიზარდოთ, საიდან მოგიყვანოთ რიჩარდ კვესტი? ეხლა გეკითხები ძალიან აი, სუფთა საქმის მცოდნიდან გამომდინარე. ვაჩერებთ კი არ ვაჩერებთ. გარკვეულად ოპტიმიზაციაზე გადაყავს ტელევიზია, გადავდივართ მოამბეზე, ვაძლიერებთ მოამბის საკადრო რესურსს. რამ დააკარგინა ტელევიზიას 2 წლის წინ მაყურებელი? მე დღეს კარგად ვიკვლიე და გუშინეს თემები. ელემენტარულად სწორედ არაკომპეტენტურმა გადაწყვეტილებებმა. პირველი, წლობით იყო ეს ტელევიზია ცუდად პოზიციონირებული და ნდობა დავკარგეთ მიუხედავად იმისა, რომ მე არ ვიყავი მათ, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ იქ მასალა სხვანაირი გადავიდა, არასწორი პოზიციონირება, არასწორი მარკეტინგი და როცა ვთქვათ ჩვენ გამიწყდა. ეხლა გადავიდა და დავშვით ფილმები. მე ნანახი მაქვს ნოემბრის, იანვრის დასაწყისის რეიტინგები გამეცინა, იმიტომ რომ მომდის მეც ის რეიტინგები და კარგად ვიცი რეიტინგების კითხვა. ძალიან საინტერესო ამბავი ხდებოდა. იანვარში გადაცემები გაჩერებული იყო 9 იანვარამდე, მოამბე გადიოდა და სერიალები და ძირითადად ფეხბურთი მოიმატა რეიტინგმა. აქედან დასკვნები შეიძლება გაკეთდეს. შედარებით მოიმატა რეიტინგმა. ანუ რაღაცა არ არის სწორი. ანუ სწორია გადაცემების დახურვა? არა. ამის მერე უნდა ჩაიხედო ბადეში. ისეთი ბადეა წელს გაკეთებული. აი, εμას ძალიან არაპროფესიონალი თუ მოახერხებდა. მარტივადაც შემიძლია გავშალო ის ბადე. არასწორი აქცენტი. ვინ არის ეს ძალიან არაპროფესიონალი? ინდა ყოფილი მენეჯერთა გუნდი, დირექტორთა საბჭო, რომელიც სხვათა შორის თქვენ გაძლევთ რეკომენდაციებს და მე ძალიან მეეჭვება რომ იმ ადამიანებმა სწორი რეკომენდაციები მოგცეთ, იმიტომ რომ მე იმ ადამიანებს ისეთი წინადადებები მაქვს მოსმენილი, გაოცებისგან პირი დამჩენიაღია, იმიტომ რომ არაფერში არ ჯდებოდა. და ატესტაციაც ამ ადამიანებმა უნდა ჩაუტარონ ჟურნალისტებს. 30 წამი დაგვჭა უნდა დავასრულოთ გადაცემა. ატესტაცია დეკემბერში ის ფურცელი ვნახეს ატესტაციო, ვინ ჩაატარებს მეთქი. ეს ხალხი ვერ ჩაატარებს და უკაცრავად მე ნამდვილად არ მივიღებ, ამოიდგენთ ბაჩონო თავიანთი სივები, იმ ადამიანებს მე ვერ ელემენტად არ ვიკადრებ იმას, რომ მათმა ჩამიტარონ მე გამოსდა, იმიტომ რომ ელემენტარულად სხვა გამოცდილებებია. არის ამ რეფორმის დაწუნების მთავარი მიზანი არის ეს არაკომპეტენტურად ჩატარება. მიზეზი უпростоრად და მითხარით მაშინ კონკრეტულად რა ჯურმა თუ არ გაითვალისწინა რეკომენდაციები რაც აკეთებს ახალი მენეჯმენტი. ძალიან მოკლედ უნდა დავასრულოთ. დავშვით მოამბეზე ეს ყველაფერი, გადავიდა ფილმებზე, მაყურებელი დაკარგავს ჩვევას, რომ ისევ გადმოდის ამ აქტზე და შენ რა გქონია 1 წლის მერე. რა დაგიჯდება? არანაირი საბოლოო გადაწყვეტილება, რომ ყველაფერი დაიხურება, არ არსებობს. დღეს იყო შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციებთან, გუშინ იყო ბორთან და იცით ყველა ყოველ შემთხვევაში ვისაც აინტერესებს, ყველამ იცის, რომ დაწყებულია მუშაობა კრიტერიუმებზე, მათ შორის არა მარტო ბორდის მხრიდან არასამთავრობოებმა სურვილი გამოთქმეს, რითაც შეფასდება გადაცემები და რო იხარჯება მილიონზე მეტი რაღაც გადაცემებზე 0 და 1, 0 და 2 რეიტინგი არ უნდა გქონდეს. ჩვენი მიზანი არის 45 მილიონით, ცოტა კი არა და გაცილებით მეტი მაყურებელი ყავდეს. არხს და არა ის, რაც ხდება დღეს, რომ 9 მილიარდის დახარჯვის შედეგად 0-თან ახლოს არის არხის რეიტინგი. ძალიან დიდი მადლობა, უნდა დავასრულოთ გადაცემა. დიდი მადლობა ჟურნალისტ